აქტუალურობის გამომხატველია საერთოდ თავისთავად ეს გამოსახულება, რომელიც იქცევა რეალობის ამსახველი და ხანდახან უფრო რეალური ვიდრე თვითონ ისი ამსახველიც არის კინო. შეგვიძლია დაიმორჩილო დროც და სივრცეც ის რაც შენში სადღაც ღრმად იყო ჩამალული, მერე ეს თქვი სიტყვით ამას შეასხი ხორცი გამოსახულების სახით და როდესაც ეს მერე რაღაცა ამოძახილს პოვებს, ეს არის ისევ და ისევ ბედნიერება. ცხოვრებაშიც ყველაფერი ამ თანმიმდევრობით დაალაგდა. ჯერ იყო სიტყვები და სიტყვებს მიღმა გადაშლილი მთელი ეპოქა, ტერორით სავსე საბჭოთა კავშირის. ბავშვობის მეხსიერებამაც ეს სიტყვები შემოინახა ხმებად, ტექსტებად, ცისფერ ყანწელების, მისთვის კი ოჯახის მეგობრების პოეზია. სულ ბავშვი რო ვიყავი, შინაარსი ხშირად არ მესმოდა, მაგრამ აი ეს ხმოვანება ალბათ ახლა ვაკეთებ ანალიზს, თორემ მაშინ კი არ ვიცოდია რა მხილვაა და აი რო იდგა ტიციანტავიძე და ამბობდა მე ყაჩაღებმა მომკლეს არაგზე შენ ჩემ სიკვდილში არ გიდევს ბრალი და მე გული მიჩქროვდა. პოეტური ექსპერიმენტების, სიახლეების, ეპატაჟის, გაბედულების, ცოცხალი მჩქეფარე ლიტერატურული პროცესიც მის თვალწინ მიდიოდა და გაუცნობიერებლად ხდებოდა თანამონაწილე ქართული პოეზიის, მთლიანად ქართული ლიტერატურის ხელახალი ევროპეიზაციის. ჩემ მეგობრებად ვთვლიდი ძია ტიციანი და ძია პაოლო. პროფესორ ფრიშმისონი მიყვება, რომ ზურგზე შემისვამდნენ და დამარბენინებდნენ და აი პირველი შოკიც იყო აი როცა პირდაპირ ამის გავიგონა, იმიტომ რომ ახლოს ცხოვრობდით, წერალთა სახლში ეს როლის ხმა და პაულოს სიკვდილი, აი რაღაცნაირად ეს იყო აი პირველი მართლა დარტყმა ჩემი ბავშვობის. ბავშვობის ტრავმები მაჩაბლის ცამეტში ვეფხვისა და ლომის ფიტულთან არ დარჩენილა. 1927 წელს მამის დაჭერა, მერე დახურეტა იყო. დედა 10 წლით გადაუსახლეს. პირველი ქართველი რეჟისორი ქალი. დიდმა ტერორმა პროფესიის არჩევის შესაძლებლობაც წაართვა. რეპრესირებული მშობლების შვილისთვის მოსკოვში, მაშინ ერთადერთ კინოინსტიტუტში ჩაბარება აკრძალული იყო. შეზღუდულმა სივრცემ უმაღლეს განათლებად ფილოლოგია განსაზღვრა. 59 წელს გარდაიცვალა სტალინი. აი იმის მერე 54-ში უკვე შემეძლო წასვლა მოსკოვში და კინორეჟისურაზე ჩაბარება კი არა, პირდაპირ მიმიღეს სხვათა შორის, იმიტომ რომ უკვე დისერტაცია უნდა დამეწო დავიცავი კიდევაც უიტმენზე. შენ გეცოდინება ეს ხვასა შორს ბოლშევიკებს ხომ არ გაუწევი? 1961 წელს დიდ ეკრანზე მისი პირველი სრულმეტრაჟიანი ფილმი გამოვიდა. ერთი ცის ქვეშ გაერთიანებული 3 ნოველით. მათ შორის ერთ-ერთი იყო შეყვარებული ქალის, ფსიქოლოგიური პორტრეტი, ოსტატური ტექსტით და მოულოდნელი ფინალით. თავადის ქალი მაია. შინაარსის, ფორმის თუ ორივეს ერთობლივი მიუღებლობით საბჭოთა ნომენკლატურამ ნოველა დაბლოკა. ასე მოხვა პირველ ფილმს ცენზურასთან პირველი შეხება. პრემიერაზე სოციალისტურ გერმანიაში. იწყება ფილმი მეორე ნოველით, მტრედებით და მთელი ჩანაფიქრი ფილმის იყო ამ 3 ნოველის ერთმანეთზე გადაბმვა. მოჭრას ეს თავადის ქალი მაია, როგორც შეუფერებელი საბჭოთა სინამდვილისთვის და გამაგზავნეს ასე არც მითხრეს, აი ესეთი უდიერი დამოკიდებულება იყო ადამიანის მიმართ. წითელმა ტერორმა ვერ გააჩერა აკრძალვების კასკადში მაინც ახერხებდა ფილმის გადაღების უფლების მოპოვებას, სცენარის დამტკიცებას, საბჭოთა ცენზურისთვის გვერდის ავლას და იქმნებოდა ჯერ მევხედავმზეს, მერე ფერისცვალება, ბოლოს ნუშიც აყვავდა 1972 წელს. მართლა გიყვარ ვარ? უსინდისო რომ ვარ, მაინც გიყვარ ვარ? მე კი არ მიყვარ. რეალურად ანტიბოლშევიკურ იდეას ოსტატურად მონტაჟით, კინოენით, რიტმით, ტემპორიტმით, კადრირებით ფუთავდა. რაც ვერ იფუთებოდა იქ ფილმის გადარჩენის სპეცოპერაციაში დასავლელი კოლეგები ერთვებოდნენ და თავისუფალი კინო რკინის ფარდის მიღმა თავისუფალ სამყაროში მიჰქონდათ. და რომ არ ყოფილიყო ასე, არც რამდენიმე ინტერვიუ იქნებოდა პირად საკითხებზე. თქვენ ქმარი გყავთ? დიახ. შვილები? დიახ, ქალვაში. ბედნიერი ყოფილხარ.
გიყვართ თქვენი საქმე. ძალიან. გამოიტანეს ასეთი განაჩენი და ესე მითხრა გოსკინოს თავმჯდომარემ ამოიღეთ ყველა ინტერვიუ და წარსული სცენები და იქნება მშვენიერი ფილმი ოჯახის შესახებ. ერთწუთს რო წარმოიდგინო, რომ არ არის ეს ქალების ინტერვიუები, რაც შეადგენს ხერხემალს ფილმის. მე კორესპონდენტი გახლა ვარ გაზეთიდან. კორესპონდენტი მე მერაშვაში ვარ. მე არსად არ მუშაობ. სახლში ვზივარ და ოჯახს ვუმი. კინოში მე არ დავდივარ და თეატრში. კეთილი ქალბატონო, მეც სწორედ ეგ მაინტერესებს. იქნებ ჩამოვჯდეთ აი ამ სკამს. მე რა თქმა უნდა არ დავთანხმდი და აი მე ერთ სიტყვით ბერლინალეს წარმომადგენლები ჩამოვიდნენ, იმათ მოეწონა და რაღაცა იმათ როგორღაც მოახერხეს, რომ წაიღეს ფილმი ბერლინში და ამან გადაარჩინეს. გადარჩენილი ფილმით ავტორი პირველი რეჟისორი გახდა, რომელმაც ქართულ კინოში ფემინისტური დისკურსი შემოიტანა. პირველად გვიჩვენა სახე არაიდეალიზირებული ქალის. შესაძლოა 70-იანების საქართველოსთვის წარმოუდგენელი კარიერისტის, თუმცა სინამდვილეში სრულიად ჩვეულებრივის, რომელიც სამსახურში იღლება, სახლშიც დაუსრულებელი ყოფითი პრობლემებით და რომლის ერთადერთი იდენტობაც დედობა არ არის. პირველად მასოს პარიზში მკითხეს, სწორედ ფემინისტი ხარ თუ ჩვენთან იმდენად არ არსებობდა ესეთი ამ კი არა, ეს ცნებაც არ არსებობდა, ისე ყურმოყრულად ვიცოდი რაღაცა ფემინიზმის შესახებ, რომ მე ჩემ თავს არ უკავშირდებდი აბსოლუტურად. ახლა ნამდვილად ვიცი, რომ კი ვიყავი ფემინისტი. რამდენიმე ინტერვიუ ნაწილობრივ ბიოგრაფიული ფილმია. მთავარი პერსონაჟი აქაც რეპრესირებული დედის შვილია. წარსულის, ბავშვობის ტრავმების გააზრება მე კიდევ იყო. დედის სახე ბევრჯერ გაჰყვა მის ფილმებს. მთავარ ლაიტმოტივად. ჯერ იყო დღეს ღამე უთენებია, მერე ვალსი პეჩორაზე და ბოლოს კულმინაცია. დედაშვილი ან ღამე არ არის არასდროს ბოლომდე ბნელი. ფილმი ორი ქალის ერთი პორტრეტით და ტრიუმფით ბერლინალეზე. ეს უკვე პირდაპირ დედაჩემისადმი მიძღვნილია დედას ისტორია, როგორ მისი ფილმები დაკარგული, მერე ნაპოვნი, მსოფლიო რომ მოიარა მართლა ფილმებმა, რომლებიც 70 წლის მერე სრულიად იყო გამქრალი. წლების განმავლობაში ლანა ღოღობერიძე 60-იანების თაობის და ზოგადად ქართული კინოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა გახდა. თავისი როლით, გავლენით, აზროვნებით, სტილით, ხელწერით, იმ ამბების შეგროვებით, რომელიც მერე სულ გეძახის ფიქრისთვის გეპატიჟება. თუმცა ეს თავგადასავალი მარტოს არ შეუქმნია. სიტყვებით ამარაგებდა საირა არსენიშვილი, ნოტებით გია ყანჩელი. არა ჩვენ საინტერესო იყო გიასთან მუშაობა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან შიგნიდან გრძნობდა გამოსახულებას. მთელი ეპიზოდი გიას მუსიკით დავამონტაჟებდა. Усап Гия сказал, вот здесь мне нужен акцент. Гия, იმის მუსიკის მიხედვით მე უნდა აქცენტი გამეკეთებია გამოსახულში, მართლაც ეგრე გავაკეთე. საქმიანი ცხოვრების გზა ჯერ ლიტერატურიდან კინემატოგრაფიამდე მიიყვანა, მერე პოლიტიკამდეც. გადაწყვეტილება არა პირადი არჩევანი, არამედ როგორც ამბობს, ის გარდაუვალი აუცილებლობა იყო, რომელიც 9 აპრილმა თავისთავად განსაზღვრა. მოგიხდა დიდი ბრძოლა იმისათვის, რომ დაგვემტკიცებინა ყველასთვის, რომ ეს მართლა ჭყლეტაკი არ იყო, როგორც უნდა მაშინ რუსეთის ხელისუფლებას წარმოეჩინა, ეს ქართველებმა თვითონ დახოცეს ერთმანეთიო, რომ ესე კი არ იყო, აი როგორი იყო რეალურად. პირველად იყო დეპუტატი, უმრავლესობის ლიდერიც და მერე დაიწყო დამოუკიდებელ ქვეყანასთან ერთად დიპლომატიაში პირველი ნაბიჯები. 90-იანების მიწურულს სამშობლოსთან ერთად წინ ევროპისკენ აიღო გეზი, ჯერ ევროსაბჭოში, მერე საფრანგეთში, საქართველოს ელჩის სტატუსით. მაშინ, როდესაც ჩვენი დროშა ადიოდა იქ, აი ეს ნელა ადიოდა ცაში და აქეთ იყო საფრანგეთის დროშა, აქეთ გერმანიის იქ ზემოთ და იქით მიდიოდა. და აი მაშინ აი ესე ვიცოდით, რომ აი ეს არის ის გზა, მთავრდება ჩვენი ისტორიულად დეტერმინირებული მარტოობა. და დასასრულის დასაწყისი იყო ისევ ის გზა, საიდანაც ყველაფერი დაიწყო. გისმენთ? აბა თუ მიცნობ ვინ ვარ? ბატონო? თუ მართლა ვერ მცნობ. მაპატიეთ ალბათ სხვაგან მოხდით. და გადაიღო მისი ყველაზე პირადი ფილმიც.
წლების განმავლობაში დაგროვებულ კითხვებზე პასუხების ძიებით და მარადიულ თემებთან შეჭიდებით. 91 წლის რეჟისორმა შექმნა ოქროს საფი და პანდემიურ სამყაროში კინო კიდევ ერთხელ ყველამდე ყველასთან მიიტანა. იაპონიაში იმდენი რაღაც დაწერეს და იმდენს აჩვენებდნენ გაუთავებლად და მირეკავდნენ და ინტერვიუები აქ ვერ წავედი ჩვენებებზე, მაგრამ აი ეს გაუთავებელი ინტერვიუები დღეების მანძილზე იაპონიასთან ძალიან დამაკავშირა ამ ფილმმა. იაპონიიდან საქართველომდე პროფესიონალის კარიერული გზა ახლაც გრძელდება. 96 წლის ასაკში ისევ გვაცნობს ახალ წიგნს, ახალ ფილმთან ერთად. როცა აყვავდა ნუში სტრიქონები ამბებს, მათთვის ყვება ვისაც შაშვის გალობა ერთხელ მაინც გაუგონია. ფილმშიც მხოლოდ პოეზიას ალაპარაკებს. მისი ვენით გვიყვება ავტობიოგრაფიაზე, რომელიც ცხოვრების ყველა ფაზასთან ერთად მის მთავარ ჯილდოს სასჯელსაც იტევს. იწყება კი ფილმი რაბინდრანათ თაგორით. ზივარ ამ დილით ჩემს სარკმელთან რუმზერ სამყაროს იგი ჩაივლის როგორც გამვლელი შედგება წამით და მერე ისევ განაგრძობს გზას. საოცარია რა, აი ეს გამცდა მქონდა მეც, რომ აი ჩემ თვალწინ ასე ჩაიარა სამყარომ, რომელსაც გავადევნე თვალი და მის სამყარომ დამიტოვა ერთი წამი ჩემი სიცოცხლე.